თელი ცხოვრება გეძევ, თელი ცხოვრება გნატროვიცი, შემეშალე ერთხელ ახლა მოგაგინი ვატყობ, აი იზღმილი სადაც ედროს დავიკარგე უკვე ჟამის გარდახტომის დროდან ახლა სიგიჟისკენ ვუხვევ, აი გაწვიმებას იწხებს ხალხიც, მოეფარა კედლებს მე კი გამოვედი გარეთ, უნდა შეგეფეთო მე შენ, მე ხომ ფიქრები მაქვს გიჟის არანორმალური სფერი, დიახ სიჩუმეა ირგვლი მე კი სიყვარულზე მღერი, ისევ წინათგრძნობის ხმა მაქვს, მჯერა გამოივლი ქუჩად ფეხსაც არ მოვიცვლი არსად აქ და გელოდები ურჩად, აი გულის ცემა სადაც დროც კი უჩვეულოდ მოდის, არა აღარ მინდა წასვლა გრძნობა მიმაჩვია ლოდინს მთელი ცხოვრება გეძებ, ახლა უნდა გითხრა ფიცი უკვე გავიზარდე შენ კი ჩემი ბავშვობა ხარ, ვიცი როგორ გნატრულობდი ადრე ჩემი ოცნებების ლოცვა, დიახ მოვახციე დღემდე შენი სიყვარულიც მომყვა, დიახ ასეთია დილა, მაინც მოიფიქრებს რამეს ისევ გამოაღებს სხივებს ისევ განათებს ამეს, რაც კი ნატურა მქონდა ადრე, რაც კი არამხდარა ჩემთვის, იცი გათენებას იწხებ მე კი დღის სინათლედ გეტრფი, დიახ დამიბრუნდა გრძნობა ძალაც, დამიბრუნდა რწმენის როგორც ბავშვობაში ახლაც მჯერა ვარსკვლავების წვენი, სადაც სასწაული ხდება, სადაც გრძნობებია ფერა, სადაც სიყვარული ხარობს მჯერა, ყველაფერი მჯერა, შენი თვალებია ლექსი, შენი ტუჩები კი სუნთქვა, მინდა გითხრა ის რაც შენთვის ალბათ არასოდეს უთქვამდის, რომ შენ ვარები ხარ უწინის, რომ შემიყვარდი ერთხელ, დიახ გიყურებ და ვხდები მთელი ბავშვობა გეძებ, დიახ მე გახლავარ ის ვინც მაინც მოგაკითხავს სახლთან ყვავილს, მოგიწვიტავს ღამით დილით, დაგაფედრებს თავთან მე შენ, დაგიხატავ კალბას თეთრად გადაპენტილ ატანზე, ნუ თუ დაიჯერე თითქოს შეძლებ რომ გასწოდე სხვაზე, არა დამიჯერე არა, თუნდაც არ გიყვარდე ასე მე ხომ მეოცნებე არო არ გადაგეღობები გზაზე, ისევ ჰორიზონტის ფერად ისევ დაკეთულების ზღვასთან უნდა შემეგუო, რადგან მე შენ არ გაგიშვებ სხვასთან, მაინც აკიფეთქებ ფიქრებს გულში გაგევლები გრძნობად, მე შენ დაგაჯერებ ლექსით შენი სიყვარული, რომ აქვს უნდა დაიჯერო ასე, ის რომ ჩემი გულის თქმა ხარ, ის რომ ჩემი შვილის დედას ღმერთო როგორ გავხარ, არა არ გაგიშვებ არსად გრძნობებს, აღარ ვიტყვი ფუჭად, მაინც შეგაყვარ თავს და დროსაც არ დავკარგავ უქმად, იცი აღარ წავალ არსად, ისევ მიმეორებს ექო წლები გავიარე, მაგრამ მაინც მყარები ხარ მე ხომ მთელი ცხოვრება გეძებ, გულში დადებული ფიცი, ვიცი შემეშალე ერთხელ ახლა